გავსწოროთ ეს კითხვა. შეიძლება. სალამი მეგობრებო, ეს კასტომერია, მე ბიძო ვარ, გიოკი კამერით გვიღებს. დღევანდელ სერიაში თქვენ განახებთ Subaru Outback-ს, რომელსაც აქვს დაზიანებას მარჯვენა მხარე. აი ეს ნაწილი არის შესაძლებელი. ეს ავტომობილი არის ჩვენი გამომწერის და ეს ნაწილიც მოგვიტანა და დღეს უკვე დავიწყებთ ამ ნაწილის გამოჭიმას, იმიტომ რომ აი აქ ქვემოთ აქვს ნაკეცი. აი აქ აქვს ნაკეცი. ეს უნდა გავჭიმოთ, დაახლოებით ქარხნულ წერტილებამდე დავსვათ და მერე უკვე ამოსვერლო და ჩავაკეროთ. კიდე სხვა რა გვაქვს გასაკეთებელი, ხო? შიდა მხარეს, აი შიდა მხარეს ახალ კრილოზე შევღებავთ, რომ მერე ხელახლა მოხსნა კრილოს დაზაზვერება ხელახლა არ დაგჭირდეს. და ეგ იქნება, ახლა დავიწყებთ გამოჭიმებს, ასევე აი ეს ბალკა არის შესული. ნაკეცები აქვს. ეს ბალკაც გასასწორებელია, წინა წასაღები. დანარჩენს დიაგონალებზე გავზომავთ. შევხედავთ რამდენით არის წასული ცხვირი, არის თუ არ არის, საერთოდ გავიგებთ ლანჟერონებსაც და ნუ მაგის მერე უკვე დავიწყებთ გამოჭიმის პროცესს. ასევე მინდა გთხოვოთ, რომ ვისაც არ გაქვთ არხი გამოწერილი, ძალიან ცოტა დროს წაგართმევთ თქვენ. ერთი ხილაგზე დაჭერით და გამოიწერეთ ჩვენი არხი. ასევე მინდა გთხოვოთ, რომ გამოყვებით Facebook-ზე, იმიტომ რომ Facebook-ის არხის ესე ვთქვათ მოხოდვაც გვინდა და ისეთ ვიდეოები, რომლებიც YouTube-ზე არიდება, ისეთი ავტომობილები, რომელსაც ვაკეთებთ, შეხვდებით ჩვენთან Facebook არხზე და იქ ნახავთ იმ ყოველდღიურ პროცესი არის გადაღებული, დაახლოებით რა ავტომობილებს ვაკეთებ და როგორ ვაკეთებთ რა. ამიტომ თხოვნა იქნება, აღწერაში იქნება Facebook ლინკი, ასევე შეგიძლიათ გამოყვეთ Instagram-ზეც, იქაც ანალოგიურად იდება ჩვენი მოკლე ვიდეოები, დასურათებული, რას როგორ ვაკეთებ და თხოვნა იქნება, ჩვენ გამოწერებს თხოვო, რომ იქაც გადახვიდეთ და გამოიწეროთ ჩვენი არხი. დავიწყეთ ახლა. დაახლოებით 2 სანტიმეტრი ნახევარი არის სხვაობა, ანუ ამას უნდა აქეთ გამოყენოთ. სიგრძეშიც შიგნით არის სადღაც 2 სანტიმეტრიანი სხვაობა არის დაახლოებით აქაც. რახან ახლა ესეთ სხვაობა გვაქვს აქ და დარტყმაც ამ ადგილზე იყო. შეიძლება ეს ამორტიზატორის სამაგრი, საყრდენი, სადაც არის, შეიძლება ესეც შეტანილი იყოს და მოკლედ ესეც გავზომოთ. იქით აზომა უკვე აღებული გვაქვს, იქით ასე, ანუ ის დაუზიანებელი მხარეა, შესაბამისად, რაც იქ არის, იგივე ზომა უნდა იყოს აქ, თუ დაძრული არ არის. არა. მოკლედ ეს კაი არის, რომ ეს ჩაშხა თავის ადგილზე, ამას გადმოჭიმა არ დაჭირდება, მოკლედ ვიმუშავებთ ახლა ამ ნაწილზე და აი ამ ნაწილზე ერთად. მოკლედ ახლა როგორც ამის გეომეტრია გვეუბნება, ეს არის ანუ სარობოტე, რომ ისედაც აქ ვაპირებთ ამის გამოჭიმას, მაგრამ ნუ ეს ადგილიც რო წამოსაღებია და ესეც გასაჭიმია, ახლა უნდა დავაბოთ რობოტზე და ამის მერე დავიწყებ ფულ გამოჭიმას. A few moments later. როგორც ხედავთ, დაბმული არის რობოტზე, ახლა უკვე ეს ფრთა უნდა მოხსნათ. გავსწოროთ ეს კითხვა. შეიძლება. მიწასთან გავსწორი, ხო? პატარა ცოტა შპაკლი უნდა და ეგრე.
კადრებში ნახეთ, ცხვირიც აქეთ წამოვიღეთ, ეს ფარი წინ კაპოტს რო ხურავდით, ფარი აქეთ ეს ზაზორს იტოვებდა. ეხლა უკვე იქითკენ წავიღეთ და დიაგონალებიც დავზომოთ, რამდენი არის? იდენტური უნდა იყოს, არის. ესე იგი 100 არა, სხვაგან ზომოდი, 122 და 7 აქაც 122 და 7, აი ზუსტად. ეხლა სიგრძეებიც ვნახოთ. 79 და 2. აქაც იდენტური არის. 79 და 2. 79 და 2 აქაც. ეხლა უკვე გადავდივართ, ანუ ეს ცხვირი ვზით, ანუ იქთან მხარეს უკვე შევეშვებით, თავის ადგილზე დავსვით. ეხლა უკვე უნდა გადავიდეთ ამის მოჭრაზე, ამოსროლაზე და ახალი ნაწილის მორგებაზე. ვანახოთ. ეხლა გეგმა რა გვაქვს რა? ანუ ეს ნაწილი, ამასაც ამოსვევლავთ, ამ ნაწილს, ამას დავტოვებთ და თლიანად იმ ნაწილს ამაში შევსვათ ეს. შევაცვლეთ. A few moments later. მოკლედ ისიც ამოსვევლეთ, ანახიგიო ის ნაწილი. ეხლა ამოვაგდეთ და ეხლა ის ნაწილი, რაც ხუფად უნდა გამოვიყენოთ, ამას დავადებთ ამ ზომაზე. შეგვიძლია აქ მოჭროთ, მაგრამ თავი რო დავიზღიოთ, მაინც ცოტა გძლად მოჭრი, რომ მერე ჩავაჭრი, მორგებისას რამე რო არ შეგვიშალოს, ასე ზომა უკვე ავიღეთ. ბალგარკით ასე გადავჭრი, ამოსვლავ ამას, ამ ხუფს მოვაძრობ და მერე სხვა დანარჩენსაც ამოსვლავ და გადავიტანთ პირდაპირ იქ მოვარგებთ. ეხლა პატარა აპდეიტი, ანუ რახან ჩვენი ავტომობილი არ არის და დროში ვცდილობთ რაღაც ბევრი რაღაცები, ძირითადი საქმე გავაკეთოთ, მოვასწროთ, რაღაცებს ვერ ვიღებთ ხოლმე და პატარა აპდეიტს გავაკეთოთ. გეტყვით რა. ეს მხარე მოხსენით, კრილოც და ფარიც, რატომ? იმიტომ რომ ჯერეთი ეს პეტლები დაღუნული არის და მოკლედ არა გვაქვს ახლა და ეს ორიგინალი პეტლები უნდა გავასწროთ. ეს პეტლი ცოტა მაღალი არის ამ კრილოსთან მიმართებაში. დავწიეთ, ცოტა დავაჩახუჩეთ და გარდა ამისა ეს კრილო არის კიდე ჩაკეცილი და მოხსნილზე უფრო ადვილად გავასწორებ და ეხლავე ამოვაჩახუჩებთ ამას რა. დილამშვიდობისა, მეგობრებო, ეს უკვე შემდეგი დღე არის. გუშინ დაგვაღამდა, ნუ ღამე გადაღება მოკლედ კარგად არ ჩანს ყველაფერი. მოკლედ რა გავაკეთეთ ახლა გეტყვით რა. ეს თა მოვარგეთ, ეს შიდა ნაწილიც მოვარგეთ, თუმცა არ შეგვიდუღებია, ფარიც მოვარგეთ. კაპოტის პეტლები გავასწორეთ, აი ძალიან ბევრი გვაწვალა. ეს ჩამოხუროთ. ეს ნაკეციც გახსოვთ ალუმინის კაპოტი არის, გახსოვთ რომ აი აქ ქონდა ნაკეცი, ეს გამოვწიეთ, გავაცხელეთ, ფორმები მივეცით. ჩვენ ახლა რადგან ანუ ალუმინზე ზოგადად როგორც ასეთი არ მუშაობთ, იმიტომ რომ შესაბამის ხელსაწყოები არ გვაქვს. ახლა იმის გამო რომ ზოგადი ფორმა მიგვეცა ამისთვის, ეს ფორმა გამოყვანილი არის, მე უკვე თვითონ მე პატრონესთან ესე ვარ მოლაპარაკებულები, რომ ამ დანარჩენ რაც არის ეს ნაწილები თვითონ ალუმინის ხელოსანი გაასწოროს. ჩვენ ახლა ზოგადი ფორმა მივეცით ამას
დასმული არის ეს ზაზორები, აქეთ ძალიან გვაწვალა ამ პეტლებმა, აი ძალიან დაღუნული იყო, მოკლედ და საკმაოდ მყარი პეტლებიც არის, ანუ ხელით ესე არ გემორჩილება. მოკლედ ესენიც მოვარგეთ. მოდი იქით ამ ხარისაც ვაჩვენოთ ზაზორები. აი ეგ ესეთნაირად. აი ეგ ეს გავასწორეთ, დაჭყლეტილი რაც იყო. მოკლედ ეს არის ახლა უკვე შემდეგი ეტაპი არის. რამდენიმე წერტილზე ავიყვანთ, იმ დეტალი რაც შევცვალეთ. შევადუღებთ რამდენიმე წერტილზე, რომ ან თავის ადგილზე იჯდეს და ამის მერე უკვე დავშლით იმ ნაწილს, ფრთას მოვხსნით, შევღებავთ შიდა მხარეს, ფრთასაც და იმ ნაწილსაც, რაც შევცვალეთ და ანუ ამის მერე ხელახლა ავაწყობ და დავაზაზორებთ ავტომობილს. შევადუღეთ უკვე ესეც ავაშლით უკვე ეს წერტილები ყველა აქეთაც სადაც ბალგარკა ჩადიოდა იქ ავიღეთ, სადაც ვერ ჩადიოდა მაგალითად აი აქ ესე დარჩება ეს. რო შეიღებო. ეხლა ეს უნდა შევღებოთ. გიო კიდე გარეთ უკვე ფრთას ღებავს. ანუ კრილოს განახეთ. შიდა ნაწილები იღებება. როგორც გითხარით. Two hours later. სამაგრებით არ უყენია აქ სამაგრები აქაც ესე ეს ზაზორი დადდება თავის ადგილზე მოგწონს რა ვიცი მე კმაყოფილი ვარ რა გამომდინარე იქიდან რომ ანუ ჩვენ არ ველოდით რეალურად ეს ზედა ეკრანიც იქითკენ იქნებოდა წასული არ ეტყობოდა რეალურად ვფიქრობდი რომ მარტო კაპოტი იყო აქეთკენ გადმოსული მაგრამ კაპოტიც აქეთ იყო და თვითონ ეს ეკრანიც იქითკენ იყო წასული. ანუ ბევრად მეტი საჩალიჩო იყო. ხო, რეალურად. იყო, მაგრამ რას ვუზავთ რა. ეგარი. თავარია, რა ვიცი, გამოვიდა. აი ეს
ეს საზღვრები აი ფართან მიმართებაში ეს არის რთული საერთოდ რა ამ ადგილების გამოყვანა აქეთაც და აქეთაც მე ნაკლებად ერთნაირად არის იმიტომ რომ ეს ადგილი დაზიანებული იყო თქვენ ხო გახსოვთ აი აქ იყო ამოტანილი ნაკლებთან ალუმინის გასწორება ეგრე იოლი არ არის რა ფორმა მივეცით ძირითადი ეხლა ამ დეტალებს უკვე თვითონ უშუალოდ ალუმინის ხელოსანს მივყვანს და იმას გაასწორებინებს რა ფარი კარგად ზის, აქაც ეს ჩამკეტი უნდა, მეტი არაფერი არ უნდა, აქ არ აქვს გაკეთებული ეგრეთ წოდებული შპილკების სამაგრები, პლასტმასის. რა ვიცი, მე ვფიქრობ ძალიან კარგად გამოვიდა ამის ზაზორები. ეხლა რა გვინდა, ეხლა დაგვჭა ერთადერთი დაჟე შიდა ნაწილებიც აწყობილი გვაქვს. ეს ხაფიც. აი ეს ცოტა ხელშუშლი. ხო, შიდა ნაწილები უკვე აწყობილი გვაქვს. ეხლა ერთადერთი რობოტიდან უნდა ჩამოვაგდო და რა ვიცი, პატრონს დაუნრეკავ და გავატანთ მანქანას რა. A few moments later. მოკლედ ეს ავტომობილიც შევაკეთეთ, 2 დღე დაგვჭირდა ამის შეკეთებისათვის. ერთხელ კიდე დავათვალიერებინოთ, ხო, რა გავაკეთეთ, როგორ გავაკეთეთ. აქ უბრალოდ სამაგრები არ აქვს, როგორც აგიხსენით. ეს თავის ადგილზე ჩაждდება, დანარჩენი ეზაზორები. აი ეს არის, რაც გამოვიდა. ეს ჩაკეცილი კრილოც გასწორდა, დაზაზორდა, დიაგონალებიც დაჯდა სწორად და გეომეტრია აღდგა. ხო, რაც შეეხება კიდე თქონა გვექნება ჩვენს გამომწერებთან გადახვიდეთ ჩვენს Facebook გვერდზე და იქაც გამოყვეთ, რადგან იქ YouTube-ისგან განსხვავებულ კონტენტს ნახავთ, იქ ჩვენი ყოველდღიური საქმიანობა არის გადაღებული, ვიდეოები, სურათები, თუ რას ვაკეთებთ, როგორ ვაკეთებთ და ისეთ ავტომობილებსაც შეხვდებით, რომლებსაც ჩვენს YouTube არხზე ვერ ნახავთ. ამიტომ დარწმუნებული ვარ, ეგეც ძალიან მოგეწონება და გაინტერესებთ და თხოვნა იქნება ჩვენს გამომწერებს და ვინც ეხლა გვიყურებს და გამოიწერს ჩვენს არხს, მაგ ადამიანებს ვთხოვთ, რომ გამოიწერო და გამოყვეთ Facebook არხზე.